გამარჯობა, მადლობა რომ მოხვედით. ეს არის საპერიოდო სკოლური საჯარო მოხსენებები, რომელიც იმართება სამშაბათობით 6 საათზე ამ სივრცეში. ჩვენი პროექტის შესახებ ვიტყვი ზოგადად. ეს პროექტი გათვლილია ძირითადად სტუდენტებზე, ანუ მიზანია ჩვენი რომ სტუდენტებს მიუცეთ შესაძლებლობა გააკეთონ საჯარო მოხსენებები. ასევე მოყვოს ხოლმე ხალხი, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები, სხვადასხვა ინტერესების წარმომადგენლები. დღეს მოხსენებას აკეთებს თეო გოგოვაძე. თემა არის ქალების ქალთა წინააღმდეგ მიმართული დანაშაული. გამარჯობა, მე ვარ თეო გოგოვაძე. დღეს ჩემი სასაუბრო თემა იქნება ძალადობა, კერძოდ ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობა. ძალადობა მრავალრიცხოვანი ცნებაა და აერთიანებს ფსიქოლოგიურ, იურიდიულ და სოციალურ ასპექტებს. იურისპრუდენციაში მიღებული ზოგადი განმარტება ასეთია: ძალადობა მოიცავს უკანონო ქმედებათა ყველა სახეს, გამოხატოს მუქარით ან ქმედებით, რომელსაც შედეგად მოყვება ქონების დაზიანება ან განადგურება, ან დაპიროვნების შეურაცხყოფა ან სიკვდილი. ძალადობა არის ყოველგვარი ქმედება ან სიტყვა, რომელსაც შეუძლია ზიანი მოუტანოს ადამიანს, შეულახოს კანონით მიჩებული უფლებები. დღეს ჩემი სასაუბრო თემა იქნება ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობა, ძალადობის ფორმა, რომელიც ხორციელდება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში და დღესდღეობით რჩება ერთ-ერთ ყველაზე გადაუწყვეტ პრობლემად. ძალადობის შედეგად მსოფლიოში გარდაცვლილი ქალების რაოდენობა აღემატება ომის, კიბოს და ავტოსაგზაო შემთხვევების დროს გარდაცვლილი ქალების რაოდენობის ჯამს. ყოველწლიურად მსოფლიოში 5000 ქალი ოჯახის 5000 ქალს ოჯახის წევრი ქალს, ხოლო ქალების ყოველ მესამეს სიცოცხლეში ერთხელ გამოუცდია სხვადასხვა ტიპის ძალადობა. ადამიანები იბადებიან და არიან თავისუფალი და თანასწორი თავიანთ უფლებებში. კანონი ყველთვის ერთი უნდა იყოს, იცავს თუ სჯის იგი. ყველა მოქალაქე თანასწორია კანონის წინაშე. ამ პრინციპის გამოცხადებით იწყება 1789 წლის ადამიანის და მოქალაქეთა უფლებათა დეკლარაცია. ისინი ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ თანასწორი უფლებიანობა, რომელიც კანონით იყო გამოცხადებული და მოიცავდა ადამიანთა უფლებას, ის რა თქმა უნდა ეხებოდა ქალებსა და მამაკაცებს თანასწორ თანაბრად. უბრალოდ აუცილებელი გახდა სხვადასხვა მიზეზების და გამო დაკონკრეტება, რომ ქალების უფლებები ცალკე გამოეყოთ. მაგალითად, დღესდღეობით ის, რომ კაპიტალისტურ ქვეყნებში კონსტიტუციებში შეტანილია კონსტიტუციური და კონსტიტუციურ პრინციპად არის გამოცხადებული სქესთა თანასწორობა, ეგ ნორმალურია, ხოლო ზოგ პოლიტიკური თანასწორობა მხოლოდ ცალკეულ ქვეყნებში შემორჩენილი. დღესდღეობით რთულია დავასახელოთ ზუსტად როდის დაიწყო მოძრაობა ქალთა უფლებების დასამკვიდრებლად, თუმცა შესაძლოა იმის თქმა, რომ საერთაშორისო სამართალში ქალის უფლებების ცნების ჩამოყალიბება მსოფლიოში ადამიანის უფლებების და თავისუფლების საყოველთაო აღიარებასთანაა დაკავშირებული. აღსანიშნავია, რომ ეს შვიათია მოსაზრება, რომელიც მიხედვითაც ცნება ქალის უფლებები და მასთან დაკავშირებული საკითხები ხელოვნურად და ზედმეტად ითვლება. ვინაიდან ადამიანის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები ქალის უფლებებსაც სრულიად მოიცავს. ცხადია, ადამიანის უფლებები მართლაც მოიცავს ქალის უფლებებს, მაგრამ თუ გავითვალისწინებ იმას, რომ საუკუნების განმავლობაში ქალის სრულიად უფლებო არსებად ითვლებოდა, ხოლო შემდეგში სხვადასხვა ქვეყნების კონსტიტუციებით აღიარებული თანასწორობრიანობა დიდი ხნის განმავლობაში მხოლოდ ფორმალურ საკითხს ატარებდა, აუცილებელი გახდა და ქალებზე არ ვრცელდებოდა, აუცილებელი გახდა ამ უფლებათა და თავისუფლებათა ზოგად სპექტრიდან ცალკე გამოყოფა და მასზე განსაკუთრებული ყურადღების გადატანა. ამ მოვლენას აქვს თავისი წყაროები და ჩამოყალიბების ისტორია. როგორც ცნობილია, ადამიანის უფლებების აღიარების პროცესს საფუძველი ჩაეყარა მეორე მსოფლიოს ომის დროს სასასრულ სან-ფრანცისკოში, როდესაც წარმოიქმნა დღესდღეობით ყველაზე მსხვილი და უნივერსალური საერთაშორისო წარმონაქმნი გაერთიანებული ერების ორგანიზაცია. ამ დროს გაეროს წესების განხილვასთან ერთად მსჯელობის საგანი გახდა ქალთა საკითხი, რომელიც დელეგატმა ქალებმა წამოაყენეს და რისაბაძის სხვადასხვა ადამიანის უფლებათა კომისიიდან საგანგებოდ ქალთა სტატუსის შემწავლელი ქვეკომისია გამოიყო. 1948 წელს ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის დასაწყისისთანავე აღნიშნულია, რომ ყველა ადამიანი თავისი ღირსებითა და უფლებით თავისუფალია და თანასწორი იბადება. ყველა ადამიანში, რა თქმა უნდა, მოიასრება მამაკაციც და ქალიც, მაგრამ დეკლარაციის მეორე მუხლი მაინც აზუსტებს პირველს.
ყოველი ადამიანის უნდა ქონდეს ამ დეკლარაციით გამოცხადებული ყველა უფლება და თავისუფლება რაიმე სახელმწიფო, რასის, კანის, ფერის, სქესის, ენის, სარწმუნოების, პოლიტიკური თუ სხვა მწამსის, ეროვნული თუ სოციალური წარმომავლობის, ქონებრივი, წოდებრივი თუ სხვა მდგომარეობის ნიშნის მიხედვის განსხვავების მიუხედავად. 1993 წელს გაეროს გენერალური ასამბლეის მიერ მიღებული იქნა კონვენცია ქალებთან მიმართებული არსებული ყველა ძალადობის დისკრიმინაციის ლიკვიდაციის შესახებ, რომლის მიხედვით ძალადობა ჩაითვლება ქალის წინააღმდეგ სქესის გამო განხორციელებული ნებისმიერი აქტი, რომელიც დაკავშირებულია ფიზიკურ, სქესობრივ, ფსიქოლოგიურ ტრავმის მიყენებასთან, ასევე ასეთი აქტის მიყენების მუქარა. აქ მნიშვნელობა არ აქვს თუ სად ხდება მსგავსი ქმედება, საზოგადოებრივ თუ პირაცხოვრებაში. გაეროს კონვენცია ქალთა დისკრიმინაციის ყველა ფორმის ლიკვიდაციის შესახებ ერთ-ერთი ძირეული დოკუმენტია, სადაც ის კონკრეტული უფლებებია მოცემული, რაც ადამიანის უფლებათა საერო დეკლარაციებს და კონვენციებში არ არის გათვალისწინებული. 1997 წელს 22 სექტემბერს საქართველოს პარლამენტის დადგენილებით საქართველოს შეუერთდა ამ კონვენციას და მასში აღნიშნული მოვალეობის აღსრულებას შეუდგა. როდესაც სახელმწიფო უერთდება გაეროს რომელიმე დოკუმენტს და ახდენს მის რატიფიცირებას, იგი კისრულობს არამარტო ამ კონვენციის მოთხოვნილებათა განხორციელებისთვის ხელშეწყობის ვალდებულებას, არამედ მისი უზრუნველყოფისთვის მტკიცე საკანონმდებლო ბაზის შექმნას. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, საქართველოსაც გადადგა კონკრეტული ნაბიჯები, კერძოდ შეიქმნა საკონსტიტუციო სასამართლო სახალხო დამცველის ინსტიტუტი. მიღებული იქნა რიგი საკანონმდებლო აქტები და კოდექსები, რომლებიც საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით არის შემუშავებული. საქართველოში მოქმედი კანონმდებლობის ქალთა უფლებების დაცვა შეიძლება რამდენიმე ეტაპად გავაზიაროთ. ეს განპირობებულია მოქმედ კოდექსში ჩადებული ნორმებით, რომელიც დედათა და ბავშვთა უფლებების დამცავ მექანიზმს სხვადასხვა კუთხით წარმოგვიდგენს და რომლებიც პირობითად რამდენიმე ამ შემთხვევაში ხუთ ასპექტში შეიძლება ჩამოვაყალიბოთ. პირველი, მოქმედი კანონმდებლობით ორსული ქალების დაცვა. მეორე, პატიმარქალთა უფლებები. მესამე, არასრულწონის უფლებები. მეოთხე, ქალის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული. მეხუთე, კანონქვემდებარე აქტებით გათვალისწინებული დედათა და ბავშვთა უფლებები. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის განსაკუთრებული ნაწილით გათვალისწინებულია ქალის წინააღმდეგ მიმართული შემდეგი დანაშაულები: წინასწარი შეცნობით ორსული ქალის მკვლელობა, სხეულის განზრახ მძიმე დაზიანება, რომელსაც ორსულობის შეწყვეტა მოყვება, გაუპატიურება, სქესობრივი კავშირის დაჭერისთვის ქალის იძულება, სქესობრივად მომწიფებებთან სქესობრივი კავშირი, გარყვნილი ქმედება, აბორტის უკანონო გაკეთება, ქალის მოტაცება მასთან ქორწინების მიზნით, ორსული ქალის ან მეძუზური დედის სამუშაოდ მიღებაზე უარის თქმა ან მისი სამუშაოდან დათხოვნა, ორცოლიანობა ან მრავალცოლიანობა, ბუნდაგის შენახვა და მაჭარკვევა. საქართველოს გენდერული თანასწორობის ხელშეწყობის კუთხით მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. ქალთა მიმართ ყველანაირ სახის დისკრიმინაციის აღმოფხვრის კონვენციის მიერ დაკისრებული ვალდებულების შესრულების პროცესში საქართველოს მთავრობამ მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. 2010 წლის მარტში პარლამენტმა მიიღო კანონი გენდერული თანასწორობის შესახებ და შემუშავა ეროვნული სამოქმედო გეგმა. პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭო, რომელიც თავიდან დროებით 13-თვალყურევი სტრუქტურა იყო, 2010 წელს მუდმივი მოქმედი ორგანო გახდა. ბოლო წლებში მიღებული პროგრესის მიუხედავად, ქალები მაინც ნაკლებად მონაწილეობენ გადაწყვეტის მიღების პროცესში და ეკონომიკურად არამდგრადი პოზიციები უჭირავთ. გენდერული უთანასწორობის ინდექსის მიხედვით, საქართველო 137 გამოკითხულ ქვეყანას შორის 71 ადგილს იკავებს. დროთა განმავლობაში საზოგადოების დამოკიდებულება და აღქმები იცვლება. ეს განსაკუთრებით გენდერულ საკითხებს ეხება, მაგრამ ეს ცვლილება თითქმის უმნიშვნელოა. ხოლო რაც შეეხება კვლევებს ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით, სამწუხაროდ ცვლილებები არ შეინიშნება და მდგომარეობა ისევ და ისევ სავალალოა. 2008 წელს ჩატარებული კვლევა ჯავახიშვილი აჩვენებს, რომ საზოგადოებისთვის მისაღები ქალის თვისებებია სიკეთე, ოჯახის ერთგულება, პასიურობა სინაზე, ხოლო კაცი უნდა იყოს აქტიური და ოჯახის მარჩენალი. 2010 წელს გამოქვეყნებული ოჯახში ძალადობის კვლევა ჩიტაშვილი და სხვები აჩვენებს, რომ ქალი უნდა დაემორჩილოს მეუღლეს, აიტანოს ძალადობა მეუღლეს ან პარტნიორის მხრიდან. გაშორება აღიქნება როგორც ტრაგედია, ოჯახის დანგრევა და უშვებელია. 2011 წელს ჩატარებული კვლევა აჩვენებს, რომ საქართველოს მოსახლეობის აშკარა უმრავლესობას მენია გენდერული თანასწორობის შესახებ და 60 გამოკითხული ადამიანების 60% ფიქრობს, რომ გენდერული თანასწორობა დღეს საქართველოში არ არსებობს, ხოლო 40% უჭერს კვოტების სისტემას მხარს. 2013 წელს გაეროს განვითარების პროგრამის დაკვეთით, გაეროს ერთობლივი პროგრამის გენდერული თანასწორობის ხელშეწყობისთვის საქართველოში ფარგლებში ჩატარდა კვლევა.
კვლევას ჰქონდა სამი მიზანი, სამი ძირითადი მიზანი. ქალთა პოლიტიკური და ეკონომიკური გაძლიერება, ქალთა მიმართ ძალადობის განსაკუთრებით კი ოჯახური ძალადობის აღმოფხვრა და მოსახლეობის სექსუალური და რეპროდუქციული უფლებების რეალიზაცია. რაოდენობრივად კვლევის ფარგლებში ჩატარდა 1760 პირისპირი ინტერვიუ მთელი საქართველოს მასშტაბით. თვისებრივი კვლევის ფარგლებში ჩატარდა 16 ფოკუსური ჯგუფი ქალაქსა და სოფელში მაცხოვრებელ ქალებთან. 8 ჯგუფი ჩატარდა სამეგრელოში, 8 ჯგუფი კახეთში. გამოკითხვამ ნათლად აჩვენა, რომ საქართველოს ჯერ კიდევ მყარია ტრადიციული შეხედულებები გენდერულ როლებზე. ქალის ფუნქცია შვილების მოვლა და აღზრდა, საშინაო საქმეების კეთება, ხოლო კაცის ოჯახის ეკონომიური უზრუნველყოფა. მიუხედავად იმისა, რომ დღეს საქართველოში არსებული ოჯახების 30% არჩენს ქალი, მოსახლეობას მიაჩნია, რომ ეს არ არის იდეალური მდგომარეობა და თუ შეიძლება შესაძლებელი, ქალი შეიძლება სახლში იჯდეს, ან ის დასაქმებული იყოს ქალისთვის შესაბამის სამუშაოზე და ქალი უნდა იყოს ქმრის მორჩილი და უნდა დაუთმოს ლიდერის პოზიცია ნებისმიერ ასპექტზე. თვისებრივი კვლევის ფარგლებში კვლევის მონაწილეები ახასიათებენ ტიპიურ ქართველ ქალს და აღწერდნენ მისთვის დამახასიათებელ თვისებებს. კვლევის მონაწილეების მიერ დახასიათებული ქართველი ქალის ხატი პოზიტიური კონოტაციის მატარებელია. შესაბამისად, შეიძლება დავასკვნოთ, რომ საზოგადოებრივ ტონაზე წახალისებულია ის, რომ ქალი ამ იდეალს შეესაბამებოდეს. აქედან გამომდინარე, აღნიშნული პროექციული ტექნიკის შედეგები საინტერესო ორი მიმართულებით. პირველ რიგში იგი აჩვენებს, თუ როგორ აღიქვამენ ქართველი ქალები საკუთარ თავს და მეორე მხრივ ნათელს ხდის, თუ როგორი მისაბაძი ქცევის მოდელი არსებობს ქალისთვის, ანუ რა იდეალისკენ მისწრაფვიან ისინი. გამოკითხულ ქალებს თხოვეს ჩამოეყალიბებინათ ქართველი ქალის ხატი. მათი აზრით ქართველი ქალის თვისებები ეპითეტებია: ოჯახისთვის თანდადებული, ოჯახის ერთგული, ქმრის მორჩილი, დემამოსილი, პატიოსანი, წესიერი, ტრადიციების მიმდევარი, სტუმართმოყვარე, კარგი დიასახლისი, მორჩილი, დამღოლი ბუნების, დამთმობი, მომთმენი, მებრძოლი, ამტანი, ძლიერი, გამძლე, ამაყი, პრინციპული, შრომისმოყვარე, განათლებული, ლამაზი, ზედმეტად თავმდაბალი, მოსიყვარულე, თბილი, ყურადღებიანი. დღეს ქართულ რეალობაში არსებული ტრადიციები აკნინებს ქალს და მოისთქოს მისგან მოიგოს ქართველი მამაკაცის მოთხოვნილებებს. ქართველი ქალი ვალდებულია იყოს ქალიშვილი გათხოვებამდე, როდესაც მამაკაცს იგივე არ მოეთხოვება. გასამართლებელი საბუთი კი ერთია: ის კაცია. ასევე აღსანიშნავია ქალის მოტაცების ტრადიცია, რომელიც ფორმალურად სისხლის სამართლის დანაშაულია ადამიანის მოტაცება სექსუალურ კავშირის დამყარების მიზნით. სისხლის სამართლის დანაშაულზე პოლიცია უნდა დაიწყოს გამოძიება საჩივრის არარსებობის შემთხვევაშიც, მაგრამ რეალურად ეს ასე არ ხდება, რადგან ყველა შეეგუა იმას, რომ ეს ტრადიციაა და დღევანდელ რეალობაში ტრადიცია კანონზე მაღლა დგას. დღეს რეგიონებში მოტაცების ფაქტები ხდება თითქმის ყოველ ნაბიჯზე. მოტაცებული ქალების უმრავლესობა უმეტესწილად არის არასრულწლოვნები და მოტაცებულ ქალს სოციუმი აიძულებს შეგუოს ბედს, რადგან ქალი ვერ დაბრუნდება ოჯახში მონატაცების სახელით, რომელიც თავისთავად არაპატიოსნებას მოიაზრებს. ეს არის სირცხვილი და ამ სირცხვილის ჩამორიცხვის მარტივი გზა ქალის, უმეტესწილად არასრულწლოვანი ქალის, იძულება შექმნას ოჯახი და იცხოვროს მოძალადე ქმართან, რადგან მოტაცების ფაქტი უკვე მოიაზრებს ძალადობას. ქართველი ქალის ღირსებად მიიჩნევა ის, რომ ის ოჯახზე განსაკუთრებულად ზრუნავს და ამასთან დატვირთულობის მიუხედავად ყველაფერს თავს ართმევს კარგად. და ყოფითი ცხოვრებისა და ოჯახური ზრუნვის გარდა ქართველი ქალის ოჯახისადმი ერთგულება მჟღავნდება კიდევ ერთ საინტერესო დეტალში. მიიჩნევა, რომ ქართველი ქალი არის გამძლე, ამტანი და მომთმენი და ოჯახის შენარჩუნებისთვის მზადა ბევრ რამეზე დახოჭოს თვალი. ეს შეიძლება იყოს კაცის ღალაზე თვალის დახოჭვაც და რიგ შემთხვევაში ოჯახური ძალადობის მოთმენაც კი. ქართველი ქალის დახასიათებისას ზოგიერთ ფოკუს ჯგუფში დომინირებდა ოჯახში ძალადობის თემა. აღინიშნა, რომ ქართველი ქალი არის დაჩაგრული, რადგან ტრადიცია მისგან მოითხოვს ნებისმიერ ფასად შეინარჩუნოს ოჯახი. არსებობს საზოგადოებრივი წნეხი, რომელიც ქალის ოჯახის დანგრევას ურთულობს. ამასთან გაშორების შემდეგ განსაკუთრებული კონტროლის ქვეშ აცხოვრებს და კრიტიკულად აფასებს. ზოგიერთი ქალი უძლებს ამ წნეხს და ბედავს ოჯახის დანგრევას, ზოგიერთ კი მოთმინებას და მორჩილებას ამჯობინებს. დღეს ქალთან წინააღმდეგ მიმართული ძალადობა არის ერთ-ერთი სოციალური მექანიზმი, რომლის დახმარებითაც ქალებს აიძულებენ და იკავონ დაქვემდებარებული პოზიცია კაცთან მიმართებაში. ეს პრობლემა წარმოადგენს ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოსაკვლევ პრობლემას სოციოლოგიის დარგში, რომლის ფარგლებში სქესი და ძალაუფლებრივი ურთიერთობები ითვლება საზოგადოებისთვის ორგანიზების პრინციპად. გენდერული ფსიქოლოგიის მიხედვით არსებობს ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობის 4 სახე:
ფიზიკური, სექსუალური, ფსიქოლოგიური და ეკონომიკური. ფიზიკური ძალადობა არის ძალადობა, რომელიც ჩხავდება ფიზიკური ძალის გამოყენებით. სექსუალური ძალადობა არის ძალადობის ფორმა, როდესაც ერთი მხარე ცდილობს დაკავდეს ან კავდება სექსით მეორე მხარესთან ორმაგი შეთანხმების გარეშე. სამწუხაროდ პატრიარქატულად მოწყობილ ოჯახში ქმარს აქვს აბსოლუტური უფლება ჰქონდეს სექსი მეუღლესთან, როდესაც ქმარს უნდა და უარეს შემთხვევაში გამოიყენოს ძალა. 644 გამოკითხული გათხოვილი ქალიდან 4541 ყოფილა ქმრის მიერ გაუპატიურების მსხვერპლი. სამწუხაროა, რომ დღევანდელ რეალობაში, თანამედროვე რეალობაშიც კი არ იქნება ეს როგორც დანაშაული, რაც უფრო მეტად ართულებს პრობლემას. არანაკლებ გავრცელებული და საშიშ ძალადობის ფორმა ითვლება ფსიქოლოგიური ძალადობა. ძალადობა სიტყვიერად და ფსიქოლოგიური მეთოდების გამოყენებით, რომლის მეშვეობითაც ხდება ქალის დამცირება, შეურაცხყოფა, რომელსაც ქალი მიყავს თავმოყვარეობის დაკარგვამდე. კიდევ ერთი ოჯახური ძალადობის ტიპია ეკონომიკური ძალადობა, რომელიც მოიაზრებს უარის თქმას ქალისთვის ფულის განკარგვაზე, უარის თქმა ალიმენტების გადახდაზე, შემოსავლის დამალვას, ოჯახური ფულის ხარჯვას, ცალმხრივ გადაწყვეტილების მიღებას ფინანსებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ქართველი ქალის მიმართ არსებული საზოგადოებრივი წნეხი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ იმდა იქცხება ოჯახის დანგრევის შემთხვევაში, შეიძლება და ტრანსფორმირდეს ქალის პოზიტიური მახასიათებლად, რომელიც გარკვეულწილად ამართლებს ქალის მიერ საკუთარი თავის განწირვას და ქალის მიერ ბევრი რამის მოთმენას, მის ღირსებას წარმოაჩენს. მსგავს აზრთა წყობა გარკვეულწილად ბუნებრივია, რადგან ქალს ჭირდება ჯილდო იმის სანაცვლოდ, რომ ის ასე იტანჯება. ეს ჯილდო არის მისი როგორც ამტანი ტრადიციების მიმდევარი ძლიერი ქალის დასახელება და ხასიათება, რომლის ღირსებასაც წარმოადგენს ის, რომ ნებისმიერი წნეხის მიუხედავად ის ერთგულად იცავს და არ ანგრევს ოჯახს. ქალის მსგავსი ქცევა შემდეგი ფაქტორებით შეიძლება აიხსნას. ერთი მხრივ არსებობს შიში, რომ ის გახდება საზოგადოების გაკიცხვის ობიექტი. მეორე მხრივ ქალს მიაჩნია, რომ შვილებისთვის უმჯობესია, თუ ოჯახს შეინარჩუნებს, რადგან საზოგადოებამ ქალს უთხრა, რომ შვილებს აუცილებლად ჭირდება მამა. ბუნებრივი ამ ფაქტორების გარდა არსებობს ობიექტური მიზეზიც. უმეტესწილად ქალს არ აქვს შესაბამისი სახსრები, რომ შეინარჩუნოს, რომ უზრუნველყოს საკუთარი შვილი და საკუთარი თავი, თუ არ აქვს მატერიალური მხარდაჭერა ოჯახისგან. რიგ შემთხვევებში ქალის ქცევა, მოთმენა საკუთარი თავის განწირვა, ქმრის მორჩილება, არამარტო ტრადიციის, არამედ რელიგიასაც უკავშირდება. მიიჩნევა, რომ ქალის მსგავსი ქცევა ქრისტიანული მორალის შესაბამისია და მივადგენთ რელიგიას. ციტირება. ახლა მიღებულია ისეთი ტერმინი, რომ ცოლი და ქმარი თანასწორუფლებიანია. საღვთო წერილი ამბობს, რომ ოჯახში მთავარი არის ქმარი. ოჯახი ესა ერთი სხეული და არ შეიძლება ერთ სხეულზე იყოს ორი თავი. ეს შეუძლებელია. ბედნიერია ის ოჯახი, სადაც დედა და ცოლი სწირავს თავს ოჯახს, სდის თავის შვილებს, სდის სარწმუნოებრივად. ადამიანის ბედნიერება უპირველესად ერთმანეთის სიყვარული და პატივისცემა. მაგალითად, როცა ქმარი მოდის სამსახურიდან, შენ უნდა შესთავაზო დასვენება, უნდა შესთავაზო ფეხების დაბანა, შესთავაზო საჭმელი, სითბო უნდა აჩვენოს შენს ქმარს. მინდა კიდევ ერთხელ დაფიქრდე თქვენს მომავალზე, დაფიქრდი თქვენს მომავალზე. რადგან ამ სიტყვებს დიდი აჟიოტაჟი მოჰყვა, დარწმუნებული ვარ, ყველას კარგად გახსოვთ. დიახ, 2012 წლის აპრილში ერთ-ერთი საკვირაო ქადაგების დროს საქართველოს კათალიკოს პატრიარქმა მოუწოდა ქართველ ქალებს, კერძოდ კი ცოლებს, მორჩილებისკენ ფეხების დაბანა. სიტყვები, რომელსაც მოყვა დიდი მითქმა-მოთქმა. რა თქმა უნდა, ეს არის ალეგორია და ეს კიდეც აღინიშნა, ეს არის ალეგორია მაცხოვრის მიერ თავის მოწაფეების ფეხდაბანის გეცაბანის ბაღში. ნიშნად უდიდესის იმდაბლისა და მართმი უსაზრო სიყვარულისა. ამ სიტყვების ალეგორიის გარეშე გაგება მხოლოდ გაუნათლებლობის ან რეაქციონერ ათეისტების ბრალია, ან ორივესი ერთად. მაგრამ არავის გახსენებია მოძალადე მამაკაცები. ქვეყანა, სადაც ისედაც დიდი პრობლემა გვაქვს ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობის დამსახურებით. მოძალადე მამაკაცებისთვის ეს განშხერდა როგორც მანდატი ცოლების დასამორჩილებლად. საზოგადოების წევრთა გარკვეულ ნაწილმა ამ სიტყვების ინტერპრეტაცია შემდეგნაირად მოახდინა. თუ ქალი არ გემორჩილება, სრული უფლება გაქვს დასაკლავი ბეკეკასავით სამსხვერპლოზე მიატრიო. როდესაც ეკლესიის პირველი პირი, რომელსაც აქვს უდიდესი გავლენა თითქმის მთელ ერზე, საუბრობს ოჯახზე როგორც მორჩილი ქალისა და მასკულინი კაცის კავშირზე და მოუწოდებს მხოლოდ ქალებს თავმდაბლობისკენ, ჩემი აზრით ეს არის წმინდა სახის დისკრიმინაციას ქესის მიხედვით. იოანე მოციქული ამბობს: არ არ რჩება მამაკაცისა, არცა დედაკაცისა, არამედ თუ თქვენ ყოველნი ერთხარ ქრისტე იესოს მიერ.
ჩემთვის როგორც ქრისტიანისთვის მოციქულის სიტყვები მეტად ყურადსაღებია. ყურადსაღებია ვიდენების მერე სხვა სასულიერო სტატუსის მქონე პირისა. მინდა რომ ჩემი პატრიარქი ხელმძღვანელობდეს მოციქულის სიტყვები და მოუწოდებდეს მთელს ერს სიყვარულისკენ და არაპირიქით. მორჩილებისკენ ქალებს და კაცებს თანაბრად და არა მხოლოდ ერთ-ერთ მათგანს. მინდა ამბობდეს ცოლ-ქმარმა ერთმანეთს დაბანეთ ფეხები, გიყვარდეთ და მოეფერეთ ერთმანეთს, რადგან მართლმადიდებლობას ქრისტეს შორის სხვაობას არ აღიქვამს რაიმე დამოუკიდებელ სისტემად. პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ რელიგიური მანდერებმა პირობა დადეს, რომ მეტ ყურადღებას დაუთმობდნენ თავიანთ ქადაგებაში ოჯახური ძალადობის თემად. გულწრფელად მოხარული ვიქნები მსგავსი ქადაგების მოსმენის, რომელიც ჯერჯერობით არ მსმენია და არც მიხილავს. ყოველ ზემოთქმული იყო მხოლოდ ერთი მაგალითი იმისა, თუ როგორ განასხვავებს დღევანდელი ეკლესია ქალს და მამაკაცს. სამწუხაროდ მსგავსი ტიპის დისკრიმინაციული განცხადებები ხშირია. პასუხის მომთხოვნი კი არავინ, მდგომარეობა კი დღითიდღე რთულდება. გურიაში ქმარმა ცოლი ნაჯახით მოკლა ეჭვიანობის გამო. ქრისგან ხანჯლი დაჩეხილი ქალი, ყოფილი ქმრისგან ჩაცხრილი 27 წლის სოფოზურებიანი, ხანუმ ჯეირანოვა, სოფელო ჩხამურში ყელგამოჭრილი რუსუდანი, ყოფილი ქმრისგან სასტიკად ნაწამები ჟუჟუნა, ორხევის დასახლებაში ეჭვიანობის გამო წამებით მოკლული თეა მეტრეველი, ზესტაფონში ხალხი ცავსე პარკში ქმრისგან მოკლული 21 წლის გოგონა. დანაშაული ამ ქალების ქმრებმა ან ყოფილმა ქმრებმა ჩაიდინეს. ლაგოდებში 15 წლის გოგონა მოიტაცეს. პროკურორისთვის მიცემულ ჩვენებაში ის აცხადებს, რომ 17 წლის საქმრობას მანქანაში ყოველღამე დაუპატიურებდა. მიუხედავად ყველაფრისა, გურჯაანის რაიონულმა პროკურატურამ გოგონა დაზარალებულად არ ცნობდა არც გადაცემის და გაუპატიურებაში მხილებული მამაკაცი მიუცია სისხლის სამართლის პასუხისგებლობაში. უცნობია დააპატიმრეს თუ არა ცოლ-ქმარი, რომელიც 16 წლის გოგონას ძალით ათხოვებდნენ. მათ მიზანს ვერ მიაღწიეს, რადგან გოგონამ თავი მოიკლა. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორის მაკაძე ძივაძის მკვლელობა ფემიციდის 22 შემთხვევა 2014 წელს. მსხვერპლმა არაერთხელ მიმართა პოლიციას დახმარებისთვის, მაგრამ უშედეგოდ. რატომ არაფერი იგონა პოლიციამ, უპასუხო კითხვა რჩება. შინაგან საქმეთა მინისტრი არ პასუხობს შეკითხვას, თუ რატომ არ დაიცვა პოლიციამ მსხვერპლი. ვერავინ არა-არავი, ვერან არ პასუხობს. ალბათ პოლიციას უფრო მეტად ყურადსაღები პრობლემები აქვს. ალბათ პოლიციაშიც ისეთივე მოძალადე მამაკაცები მუშაობენ, როგორცებსაც ხვდებით ყოველდღე მე და თქვენ ქუჩაში. მნიშვნელობა არ აქვს, რადგან არაფერი გაკეთებულა მათ დასასჯელად. ჩვეული პათოსით აღშფოთდნენ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები და მეორე დღეს ვე არავის ახსოვდა მომხდარი. იქნებ ღალატობდა, იქნებ აგინებდა, იქნებ ღირსი იყო, არ უჯერებდა, არაფერი ხდება უმიზეზოდ. ეს და სხვა მსგავსის ნეგატიური კომენტარებს ვსმენ დღეს ქალთა წინააღმდეგ მიმართულ ძალადობასთან დაკავშირებით, ქალებისგან და კაცებისგან ერთხმად. ეს ტრაგედიაა, ეს ინფორმაციის ნაკლებობა, ეს გაუნათლებლობა ან არასწორი გზით განათლებაა. სოლიდარობის და პროტესტის პირველი ტალღი ისევ ჩვენგან, ქალებისგან უნდა დაიწყოს. ძალადობის პრობლემა არსებობს დიდი ხანია და არსებობს საზოგადოებასთან ურთიერთ დამოკიდებულებაში. როდესაც ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობა არის პოპულარული, ეს მიმანიშნებელია სოციუმის არაჯანსაღ მდგომარეობაში. ჩვენ მივეჩვიეთ სხვადასხვა სახის ძალადობის ხურებას ტელევიზორში, საინფორმაციო გადაცემებში, ფილმებში. უყურებთ ამას მშვიდად და ვეღარ ვამჩნევთ. მოთმინებით ყურება ძალადობაზე ის ნიშნავს უარის თქმას ცივილურ საზოგადოების შექმნაზე. ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობა იწვევს ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ პრობლემებს, როგორიცაა სხეულის დაზიანება, მოტეხილობა, დაბეჟილობა და ასე შემდეგ, რომელსაც შეუძლია ქალი დროებით ან სამუდამოდ აქციოს შეზღუდულ შესაძლებლობის პირად. ფსიქოლოგიური და სოციალური პრობლემა ძალადობის მსხვერპლი ქალისთვის აღიქმება სტრესი, დეპრესია, თვითი იზოლაცია, თვითმკვლელობის ცდელობა. ყველაფერი ეს ამცირებს ქალის სიცოცხლის განძლებას. გზერგზა უნდა გავიაროთ ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობის აღმოსაფრთხოებას. პირველ რიგში სახელმწიფო უნდა იზრუნოს პრობლემების მოგვარებისთვის, რადგან სახელმწიფო არის უფლება და ძლევამოსილი პირი, რადგან ოჯახი არის სახელმწიფოს საფუძველი, ის არის სახელმწიფო სახელმწიფოში, ანუ გარკვეული მიკროსისტემა. მაკრო და მიკროსისტემების შორის საოცარი შინაგანი ეკანოზომიერება არსებობს, ერთის მდგომარეობა განსაზღვრავს მეორის მდგომარეობას და კეთილდღეობას და პირიქით. საჭიროა კანონმდებლობის დახვეწა და გენდერულ საკითხების განკაცრება. აუცილებელი აღნიშნული მიმართულებით ჩაუტარდეთ ტესტირება პროფესორ მასწავლებლებს, რადგან მომავალი თაობა არ გახდეს იგივე ტრადიციების და მუცალადე სოციუმის შვილი. პრობლემის გლობალური ხასიათიდან გამომდინარე, მისი გადაჭრის პროცესში სახელმწიფოსთან ერთად მნიშვნელოვანი როლი აკისრია სამოქალაქო სექტორსაც.
ერთხმად შევთანხმდეთ, რომ ძალადობა საშინელება. Მოძალადეს არ აქვს გამართება, მიზეზის და მიუხედავად. სოციალური სამუშაო ძალადობის მსხვერპლ ქალებთან სახელმწიფო უნდა გააკეთოს შემდეგი. უნდა შეუწყოს ხელი მათ სოციალურ ფუნქციარობას. უნდა შექმნას ძალადობის მსხვერპლი ქალების სარეაბილიტაციო ცენტრი. უნდა ჩაუტარდეს ფსიქოლოგიური დახმარება. აღნიშნული ცენტრებმა პირდაპირ მონაწილეობა უნდა მიიღოს ძალადობის მსხვერპლი ქალების დასახმარებლად. ქალებზე ძალადობის აღმოსაფხვრელად ის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი სოლიდარობაა საჭირო. ჩვენ ერთად უნდა ვდგეთ ძალადობის წინააღმდეგ, ჩვენი დედების, შვილების უკეთესი მომავლისთვის, მომავლისთვის, სადაც არ იარსებებს, ან თითქმის არ იარსებებს ძალადობა ქალთა წინააღმდეგ. ხალხთა მიმართ ძალადობის ქალების მხრიდან მოვლობას და უფრო შეუწყოთ ხელი, ვიდრე თანასწორობას, ხო? უფრო კარგი იქნებოდა პირიქით, რომ ვთქვა, რომ თქვა, კაცს უნდა ბანდეს ფეხებს ქალს, არა იმიტომ, რომ მართლა უნდა ბანდეს პირდაპირ მნიშვნელობით, არამედ იმიტომ, რომ სახარებაში, კერძოდ ახალ აღთქმაში, სახარებაში აი იმ პასაჟზე, სადაც საუბარია ქრისტეს მხრიდან მოწაფეების ფეხების დაბანაზე, იქ ზუსტად საუბარი იმაზეა, რომ ქრისტემ გაუტოვა თავი ადამიანებს, კერძოდ კი მის მოწაფეებს. ამ შემთხვევაში, როდესაც პირიქით ხდება, ხო, ანუ კაცები არიან უპირატესები და ქალები არიან დაჩქულები, ალბათ უფრო კარგი იქნებოდა, რომ პირიქით ეთქვა, კაცები გაეთანასწორებინა ქალებისთვის, იმიტომ რომ წინამდებ შემთხვევაში ეს არ იქნება როგორც მონობა, იმიტომ რომ რეალურად ეგრეც არის. კითხვა მაქვს იმასთან დაკავშირებით, აი როდესაც შენახსენე მაკაცი წულაძესთან დაკავშირებით, ანუ მიმართა რამდენიმე ჯერ პატრულს, თუმცა არაფერი არ მოიმოქმედეს. რამდენადაც მე ვიცი, კანონმდებლობაც არ ითვალისწინებს ამ შემთხვევაში არანაირი ქმედი თუნდაც აბუჯებს. ანუ მეც მქონდა რაღაცა, ჩემს ერთ მეგობარს მქონდა რაღაც მსგავსი პრობლემა, რომ მიუქარებით მოსდივოდა მესჯები, თუ არ შემხვდები ვიღაც ტიპი ამჩნევდა, თუ არ შემხვდები. ანუ მხოლოდ SMS-ების სახით, როდესაც ხდება მუქარა, დარეკვების სახით და ასე შემდეგ. ანუ რა ხდება ამ შემთხვევაში, კანონმდებლობა მე შემოგვიარა, როდესაც მუქარა ხდება პირდაპირ გზით, ანუ მუქარა შემ, ანუ მაკაცი წივაძის ამბავს თუ ამბობთ, ანუ მუქარა ხორციელდებოდა პირდაპირ გზით, ანუ ყოფილი ქმარი აკითხავდა სახლში, აკითხავდა უნივერსიტეტში და იმუქრებოდა, პოლიცია არის უფლება მოსილი დაწეროს შემაკავებელი ორგანო, ანუ აუგზავნოს მეუღლეს მიახლოება. აი მაგალითად აეკრძალეს მეუღლესთან მიახლოება. ხო, მაგის კონტროლი შეუძლებელია. ხარდი ეს არის იმას, რომ ამი გამოიცხებოდა ეს ტრაგედია. უნებრივი ეს რომ გამოიცხა. ამის პრობლემები სწორედ იმ განაზრებაში იყო, რომელიც შემოგთავაზა ახლა მოხსენებულმა. უბრალოდ კომენტარებს არ ჩავწერე. ანუ უნებრივია ეს სამართალ დარღვევის პრევენცია, ესე ვერ მოხდებოდა. ყოველთვის შეიძლება ადამიანს მოკლას, თუ ეს შენი კრედულო ცხოვრების ეგოა. ის ადამიანი საბოლოოში ამას მიახლოვდა, მაგრამ რატო გაუჩნდა ამის სრულიან, რატო გადაწყვიტა რომ მისი ოჯახური პრობლემიდან გამომდინარე ეს უფლებამოსილება ჰქონდა ერთგვარად, ხო, რომ მისულიყო, მიეკითხა, პრობლემები შეექმნა და ასე დაწყო. ხო, აი თემა, რომელიც ისაუბრეს, სწორედ ეს იყო და ფელიქსს საკითხებზე კითხვები პასუხები მივიღე. უბრალოდ ქვეყანაში, სადაც არის დაუსჯელობის პრინტ, ანუ ყველა თითქმის ყველა ცნობიერებს იმას, რომ დღეს პოლიციაც კი შეგუა იმას, რომ ქალის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული ნორმალურად ითვლება. უხეშად რო თქვა, კაცებს გაუჩნდათ, ან მოძალადებს, ან ამ შემთხვევაში კაცებზე ვსაუბრობ, გაუჩნდათ იმის შეგრძნება, რომ ისინი დარჩებიან დაუსჯელები და ისინი რჩებიან დაუსჯელები. ანუ ეს მათ არ მოიგონეს, ეს არის ფაქტი. შესაბამისად, შემოკავებელი ორდენიას არ ნიშნავს, რომ ღვთაებრივი ხელი გადაეფარებოდა მაგაზე უძივოდეს, მაგრამ ეს იმას უბრალოდ იმას ნიშნავს, რომ პოლიცია გააკეთებდა თავის საქმეს. მაგრამ ახლა მე ის კითხვა, რომ ისაცავს, რომ მაინტერესებს
რამდენად თქვენი თუნარიანია იმის გამოსილია. რამდენად ახდება პრევენცია ამ ზეით, ანუ როდესაც შეიძლება ამ შემოკავებულობდეს, რამდენად არის ეს საკმარისია ეს იმისთვის რაღაც. მესმის რომ იურიდიულად ერთადერთი სახე შეიძლებაოდა ყოფილიყო ოპერატიული ინფორმაცია რომ ხდებოდა ყისიერიდან უახლოეს მომავალს, მაგალითად 1 საათში, 9 საათში, 40 წუთში. ის ადამიანი არის შეიარაღებული და მიდის და შეიძლება მოხდეს სადღაც. ამ შემთხვევაში შეუძლია სამრავალგამსაურველოს რომ უშუალოდ მოახდინოს რეაგირება, მაგრამ SMS-ის სახით ან მიგიწევა სახით ამ ბუნებრივია მის თავისუფლებას ვერ შეგვდოდა და ვერ დააკავებდა ან ვერ ისინა გასწორებს ბუნებრივია. მაგრამ შეეძლო, ნუ აი როგორც კითხეს, შემოკავებული ორდერის გაფორმება და სამწუხარო არ არის. ამის მექანიზმები არ და არც ასოდი რო არსებობდეს, იმიტომ რომ შეიძლება ცდებოდი და ადამიანი თავისუფალი გადაადგენის უნდა შეუწყო ამის გამო. შეიძლება და დაემო პრობლემა, ხო? ხოლმე მაგრამ ეს არის საშუალო, რომ ამის ამსრულებელი ხარ. ინტერნულში შეიძლება ეს იყოს, მაგრამ ექსტერნული არ ხომ. სამფორმალურად რა უნდა ვერც ქვეყანაში, არც არც შეზღუდული რომ ამ სახით ვერ შეზღუდულა. ანუ ეს ყველა ქვეყანაში ამ სახით არის. ხო. არა, დავამატებ, ხო? დამდუარდა არ არის საკვარის მარტო შემოკავებული. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ უნდა იყოს არეაბილიტაციო პროგრამები მოძალადისთვის და უნდა იყოს ეს სავალდებულო ჩაერთოს და რაღაცა პროგრამები გაიროს. გარდა ამისა, უნდა იყოს ჯგუფები, მობილური ჯგუფები, რომელიც სპეციფიურად დატრენინგებული იქნებიან ოჯახში დაავადების საკითხებზე, უნდა იყოს სოციალური მუშაკი, ფსიქოლოგი, ვინც უფრო მეტად სენსიტიურია საკითხის მიმართ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ასევე ხდება მსხვერპლის მიერ გადაფიქრება რაღაცის და ამიტომ პოლიციელები, რომლებიც აი ტრავმირებული ადამიანის სპეციფიკას არის ცნობილი, ხშირ შემთხვევაში უპასუხობენ იმას, რომ ერთ დღეს ესე მოვიდა და ესე მითხრა და მეორე დღეს საერთოდ სხვა რაღაცა მითხრა. ანუ ცოტა სპეციფიკა და სიფაქიზე არის სხვა და დაგეთახმები იმაზე რომ ნორმალიზებას უნდა დაკავშირებდეთ. ეს არ ყოფილა ამ ბოლო წლებში ხო ნუ ნაციონალების თავრობას დროსაც კი იყო რაღაც კონკრეტული მაგალითად ნარკომანია ხო? ძალიან პატარა დოზებიც კი ძალიან დიდი იმით ისჯებოდა, მაგრამ ქალთან მიმართ ძალადობა და ოჯახში ძალადობა არასდროს არ მნიშვნელობდა იმ დონეზე რომ ამის გამო ვიღაცაები ვინც დაუშვათ მაგალითად ციოდის кейს თუ ავიღებთ ვინც რეაგირება ვერ მოახდინა, ჩვენ არის არ გვინახავს დაშლილი პოლიციელები, რომლებიც არ პასუხობდნენ გამოწვევას ადეკვატურად და არასრულებდნენ თავიანთ მოვალეობებს, ისე როგორც უნდა შეესრულებინათ, ხო? ძალიან ბევრი ფაქტორია, რომელიც გამოსასწორებელია და რომელიც სამუშაოა და კანონმდებლობაში კიდე სტოკინგი, ხო, ქართულად ვერ თვითონაც ვერ თარგმნის თქვენგანი ჯერ, აი ეს რომ დაგდევს და გაშანტაჟებს, არ არის ჩაშლილი ამ კონტექსტში. და ამაზეც უკვე შეტანილია ცნობები და ცოტა ხანში იმპლიკაციებს მოხდება. რა ეს თოგინის დაშალი იყოს. დამუშავება მოძალებას. დამუშავებაში ეს. Ну, ხო, ხშათ. რეაბილიტაცია. ხო. უხეშად შევადოთ, საგოლეში შევიდეს. კოტი გადამინდა და დამუშავოს ვოლიო დაიბანო გამო ყოველდღე. შეუძლებელია საქართველოს დამუშავო მოძრაობა 80% ეგეთია. ან ის იმას ვერ დაარწმუნებს მოძალადინას. შეუძლია ამბავი. ესე ასო. აი პოლემიკაში შეება ყოველი მოძალადის უკან თუ ის არ არის ფსიქოპატი, ანუ არამინარიბადი მოძალადი. ხო. მე დასვამ. თავისი ყოველს თავისი პრობლემა აქვს, ის. აი ვამბობ ადამიანის ძვამ, პასუხი ცხოვრების დრონდი ადამიანი. ანუ თუ ჩამოვარდ და ამუშავებს, ის დაგამუშავებს კარგად. ძალიან ერთად. მე უდგებით ესე ვიყოთ ორიენტირებული როგორც სხვაზე, ასე მოძალადეზე, იმიტომ რომ მოძალადის უკან ყოველთვის სხვაზე იმალება და უბრალოდ როცა სხვა ქცევის ფორმა არ აქვს, მას იყოს დამნაშავე სამბინა და სოციდა. როცა სხვა ქცევის სხვა კონსტრუქტი არ აქვს და სხვანაირად ვერ პასუხობ რა გამოწევს, ის ხდება მოძალადე. ხო არ აქვს არ მიგაიწყო. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ჩემი აზრით ვურევთ ერთმანეთს, ანუ ერთი არის როდესაც რაღაც ფაქტი ხდება და ხისიერი ქმედება არის საჭირო და მეორე არის შორ პერსპექტივა, თქვენ რასაც ქვენებობთ, ამას უნდა ვეუბნოთ ალბათ ერთადერთი განათლებაში. განათლებაში არ გულისხმობ დიპლომს სახლში ჩამოყალიბებას, ანუ ამ სიტყვის ყველაზე ფართო გაგებით ასე ვთქვა. და რა შეიძლება ფაქტს ალბათ ხო ყისიერი არის ალბათ ის რასაც აი ის რო ვთქვათ მუქარაც როგორც თქვენ თქვით ჩაიშავოს და ვთქვათ კანონმდებლობაშიც აისახოს რამენერად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ იმიტომ რომ
ფაქტია ხა ადამიანი როცა გემოქრება ხო სკოლის მოსავლე ადამიანია ის რომ ფეხები დაბანა ამ დიდი რაღაცა მაგაზე თქვენ იზრდებით და მე ხო, სწორედ მაგიტომ ახსენე, რომ პროფესორ მასწავლებელს უნდა ჩაუტარდეთ ტესტირება. ჯერ მასწავლებელს. ხო, ჯერ მასწავლებელს. უფრო შორს თუ წავალ პროფესორ მასწავლებელს და მე მყავს მიკროსოციუმი ოჯახის სახით. ხო, საქართველოსში 2013 წელს ჩატარდა გაეროს კვლევა, რომელიც ამოსწორებს 60% საქართველოს მოსახლეობის თვლის, რომ მისაღები აღზრდის ძალადობრივი მეთოდი. ეს ნიშნავს იმას, რომ მე ნორმალიზებული ვარ ბავშვობიდან ძალადობა და როცა ჩემი ქცევის კორექციისთვის მშობელი იყენებდა ძალადობას, მე შემიძლია ჩემთვის გამომიყონო ეს ქცევა, იმისთვის რომ მისი ქცევა აღკვეთო, რომელიც ჩემთვის მიუღებელი. ძალიან მარტივად ტრანსგენერირდება ის, რაც მე მაქვს გამოცდილებაში ჩემ შემდგომ სამომავლო გამოცდილებაზე. ანუ ძალიან ღრმა ფესვებია გავყოლა. ეს რა ნორმიდან ფორმალიზმი, სოციალიზმი, ინფორმის ატარებს შენ პრაქტიკ და მე კითხავთ ახლა თქვენ პროაქტიულად საჭიროა ჩვენ ინტერესზე ნაკლებად იყო ამ ბოლო დროს განვითარებული მოვლენების შესახებ მე მეგრო დაინტერესებს ანუ რამ თქვენ თინაბიჯები მაგაში გარდა ამ სემინარების აქტიურობისა რა აქტიურობას ეწევა თქვენ ორგანიზაცია ან თუ გაქვთ ინფორმაციის არა რა აქტიურობით ხდება ამ დაზარალებულ ხალხთან რეაბილიტაციის სამუშაოების შედარება არსებობს ეგრეთწოდებული NGO-ები, რომლებიც მუშაობენ პროგრამების ხო ოჯახში ძალადობის მსხვერპლ ქალებთან, ბავშვებთან, ნებისმიერ სხვა, ანუ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ ქალთა წინააღმდეგ მიმართულ ძალადობაზე. ანუ არის სარეაბილიტაციო ცენტრები ქალებისთვის, რომლებსაც განუცდიათ ოჯახში ძალადობა, რომლებიც არიან სხვადასხვა ტიპის ძალადობის მსხვერპლები. მაგრამ იმის გამო, რომ დაფინანსება ორგანიზაციებს აქვს დაბალი და სახელმწიფო ინტერესის სფერო არ არის ეს დღესდღეობით და არც ყოფილა უახლოესი ათწლეულის განმავლობაში. ანუ ჩვენ ეს წევანდელი მონაცემები გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ეკონომიკური მდგომარეობა ქალების უფრო შეზრდა. ძალადობის ფაქტები იზრდება ყოველდღე. ყოველ შემთხვევაში 2008 წელს ცალსახადაც ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ხშირი ყოფილა, როდესაც ძალადობის ფაქტზე გამოძახებულ პატრულისთვის ცოლს გაუღია კარი და უთქვავს, რომ ანუ უბრალოდ წაიქცა. აი თუ გასოთ შარშან ქუთაისში ქობულეთში მოხდა ეგ შემთხვევა, ძალიან გახმაურდა გოგოს მოტაცებაზე და პატრული გამოიწახეს და საზოგადოების წევრის ბოდიში თუ გაკეთებ საზოგადოების წევრის გადასახადიდან განახორციელო მართლმადიდებლობა ეს სულს იგი კანონმდებლობა პირდაპირ მიგეცეს ჩვენს სამოქმედო არეალსა და წესებს და აბსოლუტურად კომპეტენციის მორალური ფასადებით გამოიწახეს ხო რა თქმა უნდა იგი არ უნდა იყოს ახსენე რომ ის პოლიციის თანამშრომლებიც არიან იმ საზოგადოების შვილები და აი ამის წინ თორცები ფოჩი მოხდა პატრულის თანამშრომლობა მოკლა თავისი ყოფილი მეუღლე ნუ ვეჭანობის ნიადაგზე ზეთის ფეისის პატრულის თანამშრომლობა ხო თუ ზესტაფონში ხო მართალი ხარ თანუ ზუსტად არ მახსოვს ტერიტორია სად მოხდა მაგრამ რაღაც მსგავსი იყო ანუ ისო პატრულის თანამშრომელი გვევლინება ხშირ შემთხვევაში მოძალადის სამფლობელოში ესე რომ პატრულის თანამშრომელი ხებაცი მანდატს შეიძლება მოუწოდოს ან ძალიან მარტივად ხდება საპატრულო პოლიციაში ჯანი და რაღაცა ის დამთავრებული კონდეს დიო ფაკულტეტი აუცილებელია დღემდე არსებული ნორმების გამკაცრება, იმიტომ რომ ქართული რეალობა დღესდღეობით არსებული кейსები გვაძლევს იმის მაგალის, რომ როდესაც გამკაცრეს რაღაც ნორმა, აი თუნდაც კანონიერ ქურდებთან მიმართებაში, საბოლოო ჯამში აი ისე წინამთავრობამ შეძლო რომ ამოეფხვრა ეს საქართველოდან. ანუ შესაბამისად, როდესაც მე არ ვამბობ, რომ მოძალადები აღარ იარსებებდნენ, უბრალოდ მოძალადები იარსებებდნენ შიში. ან როდესაც მოძალადეს იქნება იმის შიში, რომ ის დაიშჯება, ცოტათი მოუკლებს. იქ მაგაზე იყო საუბარი და განხილვა, ხა თუნდაც ინიცირება იმის, რომ ეგრევე დავიჭიროთ პირველივე ძალადობის შემთხვევაში, ან პირველივე შეტყობინებაზე, მაგრამ მეორე მხარეც არის, ხო?
არ განაცხადებს სხვაგვარად, იმიტომ რომ იცოდინება რომ ის ქმარი შეიძლება ამის გამოციფეში ჩაჯდეს, უფრო ნაკლებია წამოვიდეს სხვაგვარად დიალოგზე და ეს ცოტა ისეთი ხისტი ჩარევა არის, რომელიც რეალურად არ არის პრობლემას და მეორე, ნუ დანაშაულებიდან გამომდინარე, იქაც ეგრევე მეორე არის იზრდება ასევე მანიპულაციის ტექნიკების გამოყენების ალბათობა მოძალადის მხრიდან, რომ უფრო მეტად შეაპყროს სხვაგვარად და უფრო მეტად რაღაცა მარწუხები მოუჭიროს იმისთვის, რომ არ მოხდეს გამოდინება ამ ინფორმაციის. Так что айтса садаоа ეს საკითხი, რამდენად უკუ რეაქციას ან პოზიტიური შედეგს მოგცემს გამკაცრება კანონი. მე მომხრევა რომ დაიჭირონ, მაგრამ ნუ ეს ზოგადად ხო ამ შემთხვევაში არის აზრი. არ არის სიგელობა იმისერდება იმის მეკუთვნებით. ხო, რა თქმა უნდა, რომ აი წამოვა მე ესე, რომ აი ხმარი როგორ დააჭერს, ისე და საზოგადოება არ ტოლერირებს. 10 და 9 შემთხვევაში ქართულ ოჯახებში მატერიალური უზრუნველყოფის წარმოებელი არის მამა. როგორც წესი, ნუ ახალი სამბოთ. ორი საფარი. შორის 2011 წლის მაჩვენებლად 30% ქალებისა თქვი. ხო, და შეიძლება 70 არის მამაკაცი. ხო, მოსი ზათი ან დი. აა, ხო, ყოველ 10-დან 9. აა, 10-დან 9. 30 იწובה. 10-დან 7. 30, ოღონდ ეგ არის არაოფიციალური მონაცემები, იმიტომ რომ ანუ ეგ მონაცემები ვერასდროს ვერ იქნება ზუსტი. იმიტომ რომ კარგად ვიცით რომ დღესდღეობით ქალების უმრავლესობას პროფესიაში უწევია დიასახლისი. ეს იმას ნიშნავს რომ ისინი ეწევიან ანუ ხო საქმიანობა არის დიასახლისი და ეს იმას ნიშნავს რომ ისინი ეწევიან არააქტიურ ცხოვრების არააქტიურ ხო ანუ ისინი არითვლებიან დასაქმებულ ადამიანებად. ანუ ისინი იცვლებიან დიასახლისებად, შესაბამისად დიასახლისების აღწერა არ ხდება. ანუ იმიტომ რომ ისინი არააქტიური, პასიური მოქალაქეები არიან. არავინ არ უფასებს ამ შრომას. არა, გასაგებია, სამში არ უნდა გადაგიხდეს ისინი ამ როლს, სამალაგებს. და კაცის საშუალო ხელფასი 94%-ით დაღემატება ქალის საშუალო ხელფასს საქართველოში. 94%-ით დაღემატება დღესდღეობით კაცის საშუალო ხელფასი ქალის საშუალო ხელფასს. ეს დამსაქმებელია. და 2011 წლიდან მხოლოდ 20% ზრდა, ანუ თანამდებობრივი ზრდა, მამაკაცს გასა. ხო, ანუ თუ გყავს ჩვენ სკოლაში მასწავლებლები, ქალები, ჩვენ გყავს დირექტორი კაცი. რა უკნათ რომ ხო, გადაწყვეტილების მიღების პროცესში ძალიან აგრესიული არის. მე მაქვს ჩემი კომპანია და და ახლა როგორც ხარია ეს კაცი კადრებს ხო მე ვაცინაურებ და შესავლე მაღალ ანაზღაურებას ვაძლევ მათ ვისაც ვთქვი რომ გაცილებით მეტი სარგებელი მოგ ჩემი კომპანიაში ხო ანუ ესე თუ იქნება ხო მე არ გეუბნები რომ შენ როგორც კომპანიის ხელმძღვანელმა შეიძლება იმის გამო არ დანიშნო ვიღაც რო არის ქალი ამაზე უნდა ზრუნავდე არა შენ როგორც რომელი რაღაცა კომპანიის ხელმძღვანელი ამაზე უნდა ზრუნავდე სახელმწიფო აი მაგალითად უნდა დააწესოს აი ძალიან მარტივად სრულად არა დემოკრატიული თავიდან ხო თავიდან ხელოვნურია მაგრამ საფრანგეთმა გაამართლა აუცილებელია პოზიტივა. ანუ დააწესას საფრანგეთმა დააწესა 40%, ანუ პარლამენტში მოხდილი ქალების რაოდენობა უნდა ყოფილიყო სექსიზმი. კი, მაგრამ თავიდან, როდესაც ქალი იზრდება და მთელი ცხოვრება უყურებს იმას, რომ ის მიუხედავად იმისა, რომ ის შეიძლება 20 წელი სწავლობდეს, მას მაინც არ ექნება შესაბამისი ანაზღაურება, რადგან უბრალოდ იმიტომ, რომ ის ქალია, ის შესაბამისად არის სწავლის 20 წელი და შესაბამისად შენ კომპანიაში ქალს არ იყო, იმიტომ რომ არ არის განათლებული ქალები. ესე და როდესაც ქალს სახელმწიფო აჩვენებს, რომ შენ ისწავლე და მე შენთვის პარლამენტში ადგილი მაქვს, მართალი 10 წლის უკან მე ეს ხელოვნურად შევქმენი, მაგრამ დღეს უკვე ეს ადგილი შეიძლება შენი სწავლის გამო მიიღო, მაშინ ქალს უკვე აქვს სტიმული, რომ ისწავლოს. ნუ როგორ შეგფრთ, კანონმდებლობის შემუშავება უპრიანია, როდესაც სასტარტო პირობებს უპრიანი. სასტარტო პირობებს თანასწორუფლებიანობის პრინციპებს. აი ეგრეთ მივიგებით ყველა კანონი ხელოვნური, იმიტომ რომ რაღაც გაიძულებენ, თუ არ არის შენ მორალურ პრინციპებს უნდა გაიძულნე, ძალიან მარტივია რა. ფოდიში. ანუ არის თუ არა მართებული არის თუ არა მართებული თანასწორობის პრინციპის უზრუნველყოფა შედეგზე ორიენტირების გამო. ანუ კანონმდებლობა ყოველთვის გვაყენებს სასტარტო პირობებში თანაბარ მდგომარეობებს, ხო? და არა შედეგში.
რომ ვინ როგორ გამოიყენებს სამომდელობას და ვინ რა წარმატებას მიაღებს, ჭალეთ ნებისმიერ სახით შეიძლება ყოველდღიურად წარმატება რა სახით იქნება, იქნება საკანონმდებლო ორგანოში ხალთა წარმომადგენლობა მაგალითად დაბალი ნებისმიერ კერძო სფეროში, კერძო სფეროში წარმატებული კომპანიის თუ სამეწარმეო ობიექტის ფლობის თვალსაზრისით ამას სკანდალობა ვერ უზრუნველყოფს, იმიტომ რომ მისი მთავარი ფუნქცია არის ის, რომ სასტარტო პირობები შეიქმნას თანასწორი და არა ზუსტად სასტარტო პირობებს უქმნით. რა ნახეთ, რა არის საქართველოში? ჩვენ ვაღიარებთ, რომ ეს არის ხელოვნური. რატომ შეგვიქნათ ხელოვნური არასოციალური დაპირისპირების მქონე სკანდალობა? იმიტომ რომ ეს უკეთეს იქნება მომავალში. პოზიტიური როლი მიანიჭა ქალის უფლებებზე იმპლემენტაციას წესებს უზრუნველყოფს. ამ შემთხვევაში არანორმალური საწესო არ არის. ანუ ვიგონებ იმის გამო რაღაცა ნორმას, რომელიც არ არის საზოგადოებრივი მოთხოვნა. თუ იქნება ამის მე არ ვიძახი რომ არაცენზურული მიდგომა უნდა იყოს, როგორც ქალს ისე კაცს. არ უნდა იყოს გენდერული გადასახადიდან დისკრიმინაცია. ეს უნდა ოღონდ ამაზე არ არის უფლებების საზოგადოება არ უნდა. მაგრამ იმის გამო რომ ამოწიო ქალის როლი, ამოქაჩო ქალი საზოგადოებაში, ამის გამო ქალის საზოგადოებაში. მაშინ მე როგორც ამას მიჩნევა ძალიან მარტო პრეტენზია, უკაც რატო ჩემ ხარძე უნდა ამოიქაჩოს ხალხი. ვიტყვი რა პასუხს ხო ეს არის იმის საპირწონედ რომ მე რადგან ქალი ვარ და გენდერული ნიშნით მიხედავთ იმისა რომ თანაბარი ინტელექტუალურ პირობებში ვიყო მეორე ტიპთან რომელიც კაცია იმას უფრო მეტ უპირატესობას მიანიჭებენ ვიდრე მე. იმიტომ რომ ამაზე ათი სიტუაცია საუბრობს და ამაზე ვლაპარაკობთ მთელი წელი, ხო? ამის საპირწონედ მე მჭირდება კოდირება, იმიტომ რომ დისკრიმინაციიდან დამიცვა ჩემმა სახელმწიფო მდები. რომელი დისკრიმინაციაზე საუბარია? გენდერულ დისკრიმინაციაზე ვარ. რომელიც გამომიმდინარეობს? იმიტომ რომ ქალი ვარ, მე ვერ წავალ წინ. ძალიან მარტო, იმიტომ რომ ქალი ხარ, შენ დასაქმებელი ფიქრობს რა შენ ოდესღაც ძარჩები იქნები ორსულად, შენ უნდა დაისვენ ერთი წელი და ეს მისთვის დანაკარგია. ი არ ქეთახობიტო ბიოლოგიურ საწესებზე მიღებული არგუმენტით არგუმენტ მიღებული კანონდალობა ნორმალურია რომ სა დეკრეტულ ცნობილობას უნდა აძლევს უდავოდ ხასას და კაცს დეკრეტულ კაცს უნდა საქართველოს ერთადერთი მონოკაცია რომელმაც ეს შესაძლებლობა გამოიყენა საქართველოს არის კი ეს მონოკაცები შეიძლება იმიტომ რომ აი ზუსტად გამოკითხულთ უმრავლესობა ფიქრობს რომ კაცს არ უნდა არ უნდა მისცეს დეკრეტიული იმიტომ რომ დედა უნდა გაზარდოს შვილი ხო აი ესეც არ არის სწორი ანუ სწორია ანუ რატომ უნდა გაზარდოს მხოლოდ დედა შვილი ანუ დედა უნდა იყოს ანუ შეიძლება მამა იყოს ანუ ორიდან უნდა მაგრამ ეს ვერ იქნება იმ პერიოდში როცა ბავშვი არა და ამ პერიოდში ვერ მოიწონა მაგას. ანუ შეიძლება ანუ ყოფილა кейს როდესაც ბოლო თვეებში მოთხოვე მამაკაც, იმიტომ რომ მეუღლეს მოვლა და თანადგომა. ხო, თანადგომა. არა, და ჩვენი კონტექსტიც არის შეურაგული პერსპექტივა, მაგრამ აი არა, ეს ამას პრეცედენტი გვაქვს უკვე. ხო, ის არა, მე ამბობის რომ ურსულობის პერიოდში მოითხოვა დეკრეტი შეფულება მე უკვე მამაკაც. ხო, არ არის მეტი კითხვები დავასრულოთ. მადლობა.